კოსმოსზე კი ერთი პატარა პლანეტაა. კოსმოსში გაფრენილმა პირველმა ადამიანმა, როგორც კი შორიდან გადმოხედა ცისფერ სამოსელში გახვეულ დედამიწას, მთელი სამყაროს გასაგონად დაიძახა. რა სილამაზეა! აი, ამ ულამაზეს პლანეტაზე სხვებთან ერთად ჩვენც ქართველებიც ცხოვრობთ. ჩვენ სამშობლოს საქართველოს გვია. ის საქართველოში ისევე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში მრავალი ეროვნების ადამიანი ცხოვრობს. ყოველი მათგანი ამ ქვეყნის მოქალაქეა. ესენი არიან ქართველები, აფხაზები, ოსები, ქისლები, ქურთები, აზერბაიჯანელები, სომხები, ბერძნები, ებრაელები, რუსები, უკრაინელები და სხვა. უამრავი მტერი ყოლია ჩვენ სამშობლოს, არასოდეს აკვდა ორგული და მოძულე. ყოველთვის ჯერობდა მტერი ვერ დაჩოქებდა მის სამოთხესავი ჩვენიერ სამშობლოს. ჩვენი ამაყი თავისუფლების მოყვარე წინაპარი სიცოცხლის ფასად იცავდა სამშობლოს. იბრძოდა, სწავლობდა, აშენებდა და იცავდა დედასავით ძვირფას და სანუკვას საქართველოს. თიშობლის წილხვე ჩვენ საქართველოს, ქრისტეს გზით ევლოს აწნამარადის. არსებობს ქვეყნაც კიბრი, სად პასუხია ყოვლის, რა ჩვენს ცისარტყელას, სად იბადება თოვი, რად გაიელვა ცაში, რატომ გავარდა მეხი, რამ დაამწიფა ყანა, რატომ ასხია ხეხილს, რა ხდება სხვების ფსკერზე, რა არის მიწის შიგნით, ამას ყველაფერს გეტყვის, თუ შეიყვანე წიგნი. სახლში თამაშობენ, კარში თამაშობენ, რა ქნა თამაშია მთავარი. სიზმრებში ცხოვრობენ, ზღაპრებში ცხოვრობენ, ცხოვრებას ჰგონია ზღაპარი. მხოლოდ ისინია, ჩვენი ხალისი და მიზნები, ეზოში დარბიან, ხტიანი ცინიან, ჩვენი ახდენილი სიზმრები. ფერადი ჩიტები, ფერადი აფრები, როგორც სიზმარში და ზღაპარში, მხოლოდ სიმღერები და მხოლოდ ზღაპრები და მხოლოდ თამაში. და გაესარდო, გაიგო მთავარი, გაიგო რისი ვარ ყაბული, თუმცაღა ცხოვრება არ არის ზღაპარი, მაგრამ შესაძლოა გავხარ ზღაპრული. მოკაშკაშებს ცაო, ზღვაო ლიცლიცაო, დათოვრილო მთაო, თაო ქათქათაო, ჯეჯილო და ტყეო, სულ იშრიალეო, საქართველო მზეო, სულ იგიზგიზეო. ანა-ბანა, სიხარულმა ამიტანა, ჩემი ქვეყნის სიყვარულმა საზღააღა წამიყვანა. თაში ჩანჩქერები ვნახე, ბარში ია ვარდის ყანა, ეს პატარა საქართველო რა ყოფილა ამის თანა. იტაყალებენ ბილიკზე, თუშის პატარა ბიჭები, ფეხში ესობა ტეკლები, ფეხში ესობა თხიტვები, მინდია, მიმღერიან, თები უწყობე ხმასაო. თუში ვარ, მაგრამ კარგი ვარ, კიდევ ჯობი ვარ სხვასაო. არ მივატოვებ არასდროს მთაში გარაკილ სხვასაო, არ გავაცევებ ყადარსა, არ გამოვკეტავ კარსაო, ომალოს, დიკლოს, შენახოს არ დავუტოვებ სხვასაო. განაბულა სკოლის ზარი ისმის შენა, მატარბლის პანჯები და ხელს ყვინლები პატარები, ირგლივ წვანე ზაფხულია, ყვავილები დახატულან, ყვავილებით ერთი ამით მოგაქარებ ნაკადული. ეს ყანები, ეს ველები, ეს ჭალები ლელიანი, ყველაფერი თქვენი არის. თქვენ იცით და თქვენმა სწავლა, თქვენ იცით და თქვენმა შრომა, მეც ვიყავი თქვენისთანა, გაუმარჯოს თქვენ ბავშვობას. იცით დედა საქართველოს ბაღნარს რატომ ეძახიან? ყველა ლაღად მოშრიალე ბაღია და ვენახდიან. ახალგაზრდა ქალვაჟები ასე თავს რომ ევლებიან. ბაღბოსტანი ბაღჩაბაღი მოგაღებული ველებია. ერთი ასად მოგეღურება თუკი კარგად გაერჯები. ტოტებს ყურთლად დახუნჯულს თავაზობენ ნარინჯები.
ქართულ, კახეთი, იმერეთი, ურია და სამეგრელო, რაჭა, ლეჩხუმ, ჯავახეთი და მესხეთი, სასახელო, ხევი, თუში, ფშო, ხევსურეთი, სვანეთი და აფხაზეთი, ძველი, ტავი, იმერხევი, საინგილო და ლაზეთი, თიულეთის საარაგო და აჭარის ზღვა და მდელო, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. ჩვია ბალახსა თუ ფეხში სველა, ავგავიარე რა მამული, წინა პაპკაგამ წავიდა ყველა, სხვა ხალხის ისმის აგზვიანი, გასალა ველი ნელმა ნიავმა და მელანდება მების ჭიახში, მოხუცი მამა, სასხლავით თხელში დადის ვენახში. აქ თითო ლევწი და თითო გლოვტი, მასზე ოცნებას დაერგვანება. აყვავებულა მდელო და კვოვდი, დავდივან წუფავ და მენანება. თუ ფეხში შველა, ცვიან ბალახზე არ გაიარე რა მამული და მაინც არის სამშობლო ისაა, უროვნისოდაც სიცოცხლე არ შეგიძლია, სხვა ქვეყნიდაგან დასაჩავდი გაგწირს ქართველებს, დიდი ილიას აკაკის და ვაჟას ზერივართ, გახსოვდეს ერო, სიზმარშიაც რომ მოგერანდო თავს არ დაზოგავ შენ სამშობლოს თუ დავჭერდები ვერ ეღირსებით საქართველოს უკართველებოთ ქართველი ერი არასოდეს გადავშენდებით. ბიძია როდის დაისხამს თქვენი დარგული მსხალი ნაყოფს. თუ კარგად იხავა 10 წლის სერმო. მერე და თქვენ მოესწრებით მაქხის ნაყოფს. მე ალბათ ვერ მოვესწრები, მაგრამ თქვენ მოესწრებით შვილო, გაიხარეთ და მოვიდოდეთ.
როგორ კეთილმა ბერი კაცმა. ინოქი ახალი ამბანი იღლიაში ამოვიდო და სკოლაში წავიდა. ხის კაცუნას პატარა თავში 1000 ფიქრი იზეოდა. ოცნებაში ერთი მეორეზე უკეთეს კოშკებს აგებდა და თავისთვის ამბობდა. დღეს სკოლაში კითხავს ვისწავლით, ხვალ წერას, ზეგთვლას, მე იმდეს მოვახერხებ, რომ ბევრ ფულს ვიშოვი. პირველ რიგში ჩემს მომილოჯებედოს მაუდის ლამას ქურთულს ვუყიდი. კეთილი კაცი, მეცის ღირსიც კია, ახლა იგი პერაგის ამარაღად დადის. მე კი წიგნი მიყიდა და სკოლაში გამომიშვა. მერე როგორ ცივა, მარტო მამა თუ გაიმეტებს ასე თავს. ამ გულისამაჩუყებელი ფიქრებით იყო პინოქიო ქართული, რომ უცებ ქლეის და დოლის ხმა მოესმა. მოდი დღეს მუსიკას მოусმენ. ხვალ კი სკოლაში წავალ, სად გამაქცევა? ეს გადაწყვიტა ჩვენმა ცუღუტმა ბიჭუნა. ჯდომება დიდი იყო და ისიც სოფლისკენ მიმავალ გზას დაადგა. მალე ახმრავალ მოედანზე გაჩნდა. აქ რა ამბავი? აფიშა წაიკითხე და გაიგებ. სიამოვნებით წავიკითხავდი, მაგრამ დღეს ვერ წავიკითხავ. ჯერ კითხვა არ ვიცი. აფიშაზე წითელი ასოებით წერია. თოჯინების დიდი თეატრი. ნახის ეს ნახეს ამბავი. ინოქიოს ისე მოუნდა წარმოდგენის ნახო, რომ სრდილობა სულ დაავიწყდა. 4 სულს ხვალამდე ვერ მასესხე. სიამოვნებით, მაგრამ დღეს არ შემიძლია. 4 სულს ან ჩავს მოხდი. რა მინდა შენი ქაღალდის ქურთუკი და ჩაჭი. ამ ბანჩი მომცემ 4 სულს. მე ავიღებ ამ ბანჩს წავდა. წიგნი თვალის დახმარებაში გაიყიდა. პინოქიო პირველ რიგში გამოიჭება. ამ დროს კი საწყალი ჯებედო, რომელიც სიცივისაგან ცახცახებდა, რადგან თავისი ქურთუგი ანმარში გაცვალა. Be
მოვიდა და თან ჩიოდა. შემოძინე ჯაფაში, სულთქნი არ არის, მაგრამ თებათი არ არის განესმის. აი, უღოლა და ძველა ფუტკარი, მაგრამ ყვავილებზე დააფრიალეს, მაგრამ ყველა ინასაკეს. მეტი უსაფრთხოა, კიდევ იქნება. ფუტკარმა ეს გაიგონა და უპასუხა. ძმაო, შენ მარტო შენი თავისთვის ზრუნავ, ჩემი შრომა კი ადამიანებისთვისაც სასარგებლოა, ამიტომაც მაქებს ქვეყანა. სოფლის შენებას რაუნდა აი სიმღერის თმავდა ძაღლი და მამალი დაზმობდნენ. მამალმა უთხრა. მოდი სოფელი ავაშენოთ. როგორ ავაშენოთ? შენი ხეფე მე ვიყივლე და სოფელი დაშენება. აი, შენ იყივლე, მე ვიყევე და სოფელი აშენდება. სოფლის შენებას მან გასაკეთებ. სოფელს აშენებ. ჩამოდი, სახლის ადგილი მომიდობე. მამა სახლისი მამ წევ გააგვიდე ედმო გააგვიდე და ედ მოგიდომა. გამარჯობა მამა სახლისში. გაგიმარჯოს. სახლის ადგილი მინდა. შენ წუწკა მელიო. სამობდა ძაღლი მელას გამოვდგა და ჩეჩქვა და ხუთი მოსწვიდა გოლაზე წამოსდა და დაუძახა. მე ხო, ჩემი ჭკუის გამემართა. მაგრამ თქვენ თუ მაგ სახლის სოფელი აშენეთ, თქვენ შეიცვალეთ.
ქალა ჩენჭველა ანასტასია გივიბერია ფუტკარი საბიალა ზარქუა მელია